ჯობია რომ იცოდეს და არაფერში არ გამოიყენოს. ვიდრე არ იცოდეს. გაიგე ბატონო დავით, რაღაცაში დაგჭირდეს. და როგორც ხო არის აფთიაქში ეგრე იყურებოდე, ნეტა ეხლა რა ვქნაო, გამიგე? კაი. მოდი ახლა ისევ გავტენი ამას. რამოდენიმე ტყვიას ჩავტენი. არ გადმოგივარდეს ისე. და შენ გასულნებ. არა, ნუ გეშინი. არა, მაინც რა. ყოველი შემთხვევაში. ბევრი ტყვიები გინდა ისოლო? ხო, რა. კაი. ესე და ესე. გავტენი, მომიცის არ არის მე. მოდი აქა. მოდი აქ. აბა. მომიცა. გადატენი? გავტენოთ. მოდი. ხო ხედავ მე როგორ ისოლი, არა? ვიცი ისოლი. მომისმინე, მაინც მომისმინე. ამ ხელით ხო ისვრი? აჰა. ამ ხელით დაიჭირე იარაღი. აჰა. აიყურე ეს მოკიდე ქვემოდან. ეხლა ეგრე მოკიდე ხელი. აჰა. და უყურე, მე მიყურე. იარაღი ამ ხელზე დააყრდენი. აჰა. და აქედან მაქსიმალურად მსუბუქად ესროლე, გამიგე? თითი ჩამოწიე დაბლა, აი ესე. ესე? აი ესე, ხო? დაუმიძნე და ესე. მიდი. წამოთო.